Reza da Baushevma zapkholi mtliana dakhali shemokmedebis sheknas miuchna. Amitomats mat karierashi sasiamono siekhlebia. Fortuna Plus-ze Niko Tsalanis gadatsema ekskluzivshi ukve dapremierda mati ert-erti akhali namushevari khursasmenebi. Amas garda jgupis tsevrebs kidev ori akhali simghera avt chekneli. Ert-ertia sakhlzodebit satvale. Meore ki 7 tsutiani melodia romelits svadasva kompozitsiebisgan shedgeba. Am namushevarshi mati jgupis tsevris da megobris Tamar Babiluas ამღერი გაჟღერდება. მათი კონცერტები კი სწორედ ამ კომპოზიციით გაიხსნება ხოლმე. ამ სამი სიმღერიდან გამოჩნდება ნათლად რომ ჟანრობრივი მრავალფეროვნებაც გამოჩნდება და ვფიქრობ რომ ახალი ეტაპი იწყება ჩვენს მუსიკალურ ცხოვრებაში საუნდის თვალსაზრისით თანამშრომლობ პაატას ბაგაზესთან PS Record Studio ის კარგად მოგეხსენებათ. სიმღერების შექმნის პარალელურად ჯგუფის წევრები აქტიურად მუშაობენ ახალი ვიდეო რგოლების გადაღებაზე. კონკრეტულად აღნიშნულ 7 წუთიან მელოდიაზე კლიპი უკვე გადაღებულია და მონტაჟის პროცესშია. დეტალების გაცნობაზე ჯგუფის წევრები თავს იკავებენ, რადგან სურთ მათი ახალი ნამუშევარი მსმენელისთვის სიურპრიზი იყოს. Სიმღერა ხურსასმენები, რომლის პრემიერა შედგა დღეს უკვე ფორტუნა პლუსში, ვიდეო დაგეგმილია და იმედია სექტემბერს არ გადასდება გადაღებების დაგეგმა. მესამე სიმღერაზე რა თქმა უნდა ვიდეო უკვე მოფიქრებულია, განსხვავებით ამ სიმღერისა და აი ნახოთ რა სამივეზე ნელ-ნელა ეტაპობრივად ვფიქრობ, რომ ჯერ ერთი დავდოთ, მერე მეორე დავდოთ, მერე მესამე დავდოთ და აი ნახოთ რა ზაფხულის სეზონზე ჯგუფის წევრებმა არც ისე ბევრი კონცერტი შესთავაზეს მათ მსმენელებს, თუმცა ამის ერთიანა დანაზღაურებას შემოდგომის პერიოდში გეგმავენ. დაგეგმილია ძალიან ბევრი კონცერტი როგორც ქალაქში, ასევე რეგიონში, მაგალითად გდანში, 28-ში გდანის პარკში, აგრეთვე ქარელში 29-ში და კიდევ ბევრი, რომელსაც ეტაპობრივად ჩვენს სოციალურ ქსელებზე განმათავსებთ. რეპერტუარი ზოგადად შერეული, როგორც ძველი, ასევე ახალი სიმღერებით, რა თქმა უნდა, ჩვენი ცნობილი ჰიტებით, მეგობარო, მაგალითად ველოსიპედი, ძალიან და რა თქმა უნდა ახალი სიმღერაც, რომელიც სულეთ ახანს ჟღერდა ფორტუნა პლუსის ეთერში, ასე რომ როგორც ახალი, ასევე ძველი სიმღერების მოსმენა შეეძლებათ მსმენელებს ჩვენს კონცერტებზე. Reza da Baushevbi ის ჯგუფია, რომელმაც ქართულ მუსიკალურ ბაზარზე ერთგვარი გარღვევაც მოახდინა. მათი სიმღერები თინეიჯერებში და არა მხოლოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს, ასე რომ ისინი იმეც იტოვებენ მსმენელი ისევე შეიყვარებს მათ ახალ ნამუშევრებს, როგორც წინა მორბედების შემთხვევაში მოხდა.